ობიექტურობა, გამჭვირვალობა, გამოსაცდელთა უფლებების მაქსიმალურად დაცვა. ეს ის ძირითადი პრინციპებია, რომელთაც საქართველოს იუსტიციის სასწავლო ცენტრის ტესტირების, ტესტის შექმნის და სერტიფიცირების სერვისები ეფუძნება. მოგესალმებით. მე გახლავართ მარიკა ხვადაგიანი და გაგაცნობთ ტესტირების ორგანიზებისა და სერტიფიცირების დეპარტამენტის საქმიანობის ძირითად მიმართულებებს. სასწავლო ცენტრი უკვე 10 წელზე მეტია უზრუნველყოფს ტესტირების სრულ მომსახურებას, რომელიც მოიცავს ტესტის შექმნას და გამოცდის ადმინისტრირებას. ტესტის შექმნა და გამოცდის ადმინისტრირება ორი ერთმანეთისაგან დამოუკიდებელი პროცესია. ტესტები იქმნება საერთაშორისო სტანდარტის გათვალისწინებით, შესაბამისი სფეროს წამყვანი, ადგილობრივი და საერთაშორისო დონის ექსპერტების ჩართულობით. სასწავლო ცენტრს არ აქვს ტესტირების შეზღუდული სფერო. ჩვენ უზრუნველყოფთ პროფესიული ცოდნისა და უნარების ნებისმიერი მიმართულებითა და სხვადასხვა ფორმატით შეფასებას. არჩევით პასუხიანი ტესტებით, ღია კითხვებით, კაზუსებით და ესეებით. დაინტერესებულ პირებს ვთავაზობთ როგორც ტესტირების სრულ, ისე ნაწილობრივ სერვისს. ტესტის შექმნა საერთაშორისო მეთოდოლოგიით. გამოცდის ადმინისტრირება როგორც ჩვენი განახლებადი ტესტების ბანკით, ისე დამკვეთის მიერ მოწოდებული ტესტებით. სასწავლო ცენტრში გარდა საკონკურსო ტესტირებისა, ასევე აქტიურად ტარდება საკვალიფიკაციო და სასერტიფიკატო გამოცდები, რომელთაგან ერთ-ერთი არის მიწის ამზომველთა სასერტიფიკატო გამოცდა. დამკვეთი ორგანიზაციის სურვილის შესაბამისად, გამოცდის ადმინისტრირება შესაძლებელი არის როგორც სასწავლო ცენტრის ტერიტორიაზე, ისე ონლაინ, ან შესაბამისი შეთანხმების საფუძველზე დამკვეთის მიერ შემოთავაზებულ სხვა ლოკაციაზე. ენდეთ მრავალწლიან გამოცდილებას და პროფესიონალიზმს. იუსტიციის სასწავლო ცენტრი თქვენი სანდო პარტნიორი შეფასებისა და ტესტირების სფეროში.